ფათუმის მერია მოსახლეობასა და ტურისტებს მოუწოდებს არ დაანაგვიანონ ქალაქში არსებული შადრევნები კეთილმოწყობის სამსახურის ინფორმაციით. რუსთაველისა და გორგილაძის ქუჩებზე მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ შადრევნებზე დამონტაჟდა სპეციალური ტუმბოები, ასევე მოხდა მათი გაწმენდა. ბათუმის მერიის საქალაქო ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამმართველოს ხელმძღვანელის სულხან ევგენიძის თქმით, იგეგმება თამარის დასახლებაში ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე მყოფი კიდევ ერთი შადრევნის ბათუმის მუნიციპალიტეტზე გადაცემა, რომლის შემდეგაც მას სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩაუტარდება. მერია ქალაქის ტერიტორიაზე სულ 8 შადრევნის კეთილმოწყობას გეგმავს. სამი შადრევნების კონკრეტულად ეს არის მუზეუმთან არსებული ორი შადრევანი და ასევე თეატრის წინ არსებული შადრევენი სატუმბოები იყო დაზიანებული. ჩვენი IP სამართლოს მიერ შეძენილი იქნა. ეს შადრევნები ყველა უკვე მუშაობს, ასე რომ ვთქვათ, და ჩვენ ეტაპობრივ ამავდროულად მინდა მოგახსენოთ იმ ერთ შადრევანზე, რომელიც არის ბენზეში, თამარის დასახლებაში. ის არ არის ჩვენი ტერიტორია, ამიტომ ჩვენ მერიას დაწყებული აქვს პროცედურა, რომ ეს მიწის ნაკვეთი გადმოეცეს მერიას, შემდეგ ჩვენს მიერ იქნება შესყიდული პროექტი და მოხდება ამის განახლება თავიდან ბოლომდე. საერთო ჯამში მინდა გითხრათ, რომ ამ თლიან როგორც ერას მოედანზე შადრევანიცა, იქ არის, რა თქმა უნდა, გაასანახლებელი ველია თვითონ არსებული მექანიზმები, ასე რომ ვთქვათ, საერთო ჯამში შეძენილი გვაქვს არის 1,000,000 ლარის პროექტები, დამატები დაემატება თამარის დასახლებაში არსებული შადრევანი და შემდეგ უკვე მოხდება ამის რეაბილიტაცია განახლება.